საპარლამენტო არჩევნებამდე 84 დღით ადრე არჩევნებში მონაწილე პოლიტიკური პარტიების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების საარჩევნო პროგრამებს მოსახლეობას აცნობენ. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის თელავის მაჟორიტარობის კანდიდატი ვანო გალახვარძე პარტიის მთავარ პრიორიტეტად სოციალურ სფეროში არსებული პრობლემების გადაჭრას ასახელებს. მისი თქმით, პარტიის მხრიდან მთავარი აქცენტები არჩევნების შემდეგაც განათლებაზე, დასაქმებასა და კომუნალური გადასახადების ტარიფების შემცირებაზე გაკეთდება. პარტია ახალი მემარჯვენეების მაჟორიტარობის კანდიდატის ფიქრია ჩიხრაძის განცხადებით, მათი პარტიის წინასაარჩევნო პროგრამის პუნქტები შეძლებული ოჯახის და ქართული სოფლის განვითარების საკითხებს მოიცავს. პარტიის ერთ-ერთი ლიდერის განმარტებით დიდი ყურადღება დაეთმობა ურბანული პრობლემების გადაჭრას, არსებული მონოპოლიების წინააღმდეგ ბრძოლას, დაზღვევის კომპონენტის გაძლიერებას და განათლების პრობლემას. ჩვენი მთავარი პრიორიტეტები ყოველთვის იყო სოციალური პრობლემები და ჩვენი პრიორიტეტები ახსევე იქნება ამ არჩევნების დროსაც და არჩევნების შემდეგაც. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი მოძრაობა შევა სოლიდური რაოდენობით პარლამენტში, ჩვენ უფრო აქტიურად გავაგრძელებთ მუშაობას იმ სოციალური პრობლემების აღოფხვრაზე, რომელი პრობლემების დღეს ასე აწუხებს ჩვენს მოსახლეობას. ჩვენი სლოგანი იქნება და ჩვენი მთავარი ამოცანა იქნება: მივსეთ განათლება შვილებს, დავასაქმეთ მშობლები და დაფასებული იყვნენ ის პენსიონერები, რომლებსაც დიდი წვლილი მიუძღვით ჩვენი ქვეყნის მშენებლობაში, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ მათი მოხუცებულება ყოფილიყო უზრუნველყოფილი, თუნდაც ჯანდაცვით, თუნდაც სხვა დანარჩენების მიერ სოციალური პრობლემებით. ის პუნქტები და ის მიმართულება, რომელიც ახალი მემარჯვენეების პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს და რომელიც აი ამ პროგრამაშია ჩამოყალიბებული, ეს არის შეძლებული ოჯახის სოფლად და ქალაქად. ჩვენ თვლით, რომ თითო სოფელს აქვს იმის პოტენციალი, რომ თითო სოფელში იყოს თითო საწარმო. ეს არის სოფლის მიმართულებით ჩვენი, ასე ვთქვათ, მთავარი ღერძი, საყრდენი და მიმართულება. რაც შეეხება ზოგადად საქართველოს მოსახლეობას, ქალაქის მოსახლეობას, მათ შორის თელავის მოსახლეობას, ეს უკვე ურბანული თემები შემოდის. ჩვენ გვაქვს ასევე ფართომასშტაბიანი კამპანია წამოწყებული არა მონოპოლიებს და ეს უკავშირდება ჩვენი ცხოვრების ყველა სფეროს.